ჩემი სახელი დაწერე დანი დამაკლეინა მეტი არაფერი მეტი. იქ არის ყარა თუ არ დაკარი? იქ ავტომატებით იყვნენ დანი რა როგორ დამეკლა. ხვითელი ფოთლები თამი აქვს ქალს დაღრის ფიფქება შენ სახლის კაც. მე 13 წელი მოსკოვში მსახურობდი ჯარში და ძალიან კარგად იყავი. ამჟამად ეხლა ძალიან მიჯაბრია. ყველა არა. ყველა არა. აი ეს ვინც ის. შიში აი ამ 18 წლის მანძილზე სულა ჰქონდა. და ალბათ ეხლაც რა ვიცი, თუ როგორ იქნება, არ ვიცი, შიში ალბათ გვექნება. ხო ჩვენ მიწაწყალზე მაინც გვინდა დაბრუნება, მიცვალებულები იქ აკვამდა სუყოლა და არი თუ არ არის ახლა იქ ალბათ გადაგვილია ყველაფერი გადამწვარი, არაფერი არ დახვდება. ¶¶